მოგესალმებით, ამ ვიდეოთი პატარა აპდეითი მინდოდა გამეკეთებინა. პირველ რიგში ყველას მინდა მოგილოცოთ ეს დამდეგი ახალი წელი და საუკეთესო წელი გისურვოთ. ვინაიდან ახალი წლის დღეებია და სავარაუდოდ თქვენც არ გეცლებათ YouTube-ისთვის, ალბათ კიდევ ერთი-ორი დღე აღარ დაიდება ახალი ეპიზოდი. მე რა თქმა უნდა ამ დროში, როცა უკვე მექნება ხოლმე დრო და საშუალება, მაინც გავაგრძელებ თამაშს, რაღაცა იქნება პროგრესი გქონდეს. პირველ რიგში იქნებ რამე უკეთესი უნაგირიც ვნახო. და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, დავიწყებ ტერიზინოების გამრავლებას, იმპრინტინგს, მუტაციებს და მაგას უკვე შემდეგ ეპიზოდში ჩავსვავთ, ანუ შემდეგი ეპიზოდი მაგას დაეთმობა. რაც შეეხება აი მეტალების ფერმა რომ ვახსენე, ამ წუთას გადავიფიქრე მაგის მოწყობა, რადგან ჩავთვალე რომ არ იქნებოდა მაინც და მაინც ესეთი ეფექტური გზა. ძირითადად ეგ იმუშავებდა, როდესაც ფიზიკურად ვიქნებოდი ახლოს ბაზასთან და ვინაიდან მოდებს არ ვიყენებთ, მოდების გარეშე არც ისეთი ეფექტური გზაა და ისედაც საკმაოდ ბევრი მეტალია კუნძულზე, ბევრგან მაქვს გაკეთებული ეგ მეტალის მოპოვებელი პუნქტები, გადასადნობი და ესე რომ საკმაოდ ბევრ მეტალს ვიშოვით მაინც. და ნუ ეს დღეები რა თქმა უნდა მე გავაგრძელებ მაინც თამაშს, როცა დრო მექნება ხოლმე. და სავარაუდოდ ესე სამი-ოთხი რიცხვისთვის დაიდება უკვე შემდეგი ეპიზოდი. პრინციპში სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს, ძალიან კარგ წელს გისურვებთ და კარგად გაერთეთ ამ დღეებში. თქვენ იცით.